და აი ერთ-ერთი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საკეთებელი ჩვენი ეს არის მოწყალება. მოწყალე ბუნება, აი იყავით მოწყალე, ვითარცა თქვენი მამა აი ზეცათ აი მოწყალე არის, ეს მოწყალე ბუნება, რომელიც აუცილებლად უნდა ვლინდებოდეს ჩვენ მოყვასთან ურთიერთობაში. და აი პავლე მოციქული როგორ ამბობს, ამასაც გეტყვით თქვენ. მოწყალება ადამიანს, მოწყალე რომ იყოს უჭირს. მოწყალებაში მარტო მატერიალური მოწყალება არ იგულისხმება, თუმცა ესეც იგულისხმება, მაგრამ მარტო ეს არ იგულისხმება. ანუ ადამიანს რისი შესაძლებლობაც აქვს, რომ სხვას დაეხმაროს, ყველაფერი იგულისხმება. და სხვათა შორის ესეც აქ ისწავლება, ოჯახში ისწავლება, აი რატო არის ხო, რომ ადამიანი რო ძმის ან დის გარეშე იზრდება, დედის ერთაზე ამბობენ ეგოისტიაო, რატო? იმიტომ რომ განა ის შეიძლება ძალიან კარგად აღზარდონ. ძალიან კარგად აღზარდონ. მაგრამ მას უნარჩვევები რომ გაუყოს, უნარჩვევები ბავშვობიდან არ ეძლევა და მან ძალიან დიდად უნდა იმუშაოს მერე საკუთარ თავზე, რომ ეს შესძლოს. მას აკლია რაღაც, ბუნებრივად აკლია. გესმით? ამიტომაც და ზოგადად ეხლა ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენში ეგოიზმი ძალიან ფეხს გამდგარია. ამიტომაც ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში გვიჭირს ვიყოთ მოწყალენი. და ამას სჭირდება სწავლა, ბრძოლა საკუთარ ეგოიზმთან. ბრძოლის გარეშე არაფერი გამოვა. აქ არის გენეტიკური მემკვიდრეობა, აქ არის აღზრდის ის პრინციპები და ასე შემდეგ, მაგრამ როცა ადამიანი აცნობიერებს, რომ ის ქრისტიანია, მერე ის თავის თავში იწყებს ძიებას და აღმოაჩენს უამრავ მანკიერებებს და მასთან მიზანმიმართულად იბრძვის. და მერე ღმერთი ეხმარება. თუ ეს ბრძოლა არ დაიწყო, მაშინ ღმერთი მას არ შეეწევა.